უცხოენების კომპიუტერის შემსწავლელ უფასო კურსებსა და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების პროგრამებს დარეგისტრირება დღეიდან პედაგოგებს ინტერნეტის მეშვეობით შეეძლებათ. სიახლე მასწავლებელთა სახლის დირექტორის მოადგილემ პედაგოგებს ახალი ვებ-გვერდის პრეზენტაციისას გააცნო. დაინტერესებულ პირს საიტის მეშვეობით საშუალება ექნება გაიგოს სიახლეები კონკურსების, ვორკშოპების, კონფერენციების, ტრენინგების შესახებ. სამი WIFG-ზე განთავსდება პედაგოგთა პროფესიული განვითარების სქემაც, რაც დაინტერესებულ მხარეებს დოკუმენტის დეტალურად გაცნობის საშუალებას მისცემს. ახალი ვებ-გვერდის შექმნაზე განათლების ფონდი სამი თვის განმავლობაში მუშაობდა. Online ინტერნეტის მეშვეობით შევიდნენ, შეასან აპლიკაცია, განმოგზავნონ, აბსოლუტური მხრობლობა მოხსნილია, მოვა ჩვენთან, ვიმახსოვრებთ მათ შევყავს ეს ბაზაში, ელექტრონულ ბაზაში და შემდეგ როდესაც ჯგუფი დგება, ტრენინგის ან მსმენელი ჯგუფი, კოორდინატორები უკავშირდებიან და მოდიან. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი მისაწვდომია და გასაოცრად რაიონებმა უფრო სწრაფად აიტაცეს ვიდრე ქალაქის პედაგოგებმა. ეს სერვისი ცოტა მოუქნელი იყო, რადგანაც მასწავლებლები ახსენებდნენ ამას სკოლებში, ხელით მე მოგქონდა ეს და იბარებდნენ ამ შევსებულ ფორმებს. ეს ახლანდელი შეთავაზება მათ დაეხმარებათ დაზოგვინებთ დროს პირველ რიგში და გაცილებით უფრო მეტად კომფორტული იქნება. როდესაც განათლების ფონდი და მასწავლებელთა სახლი ესაუბრება პედაგოგებს, ყველა პირობები უნდა შეუფთა მას, რომ ან შეიძლება ფიზიკურად მოვიდნენ და პირობები აქ მოხსენება ძალიან სასიამოვნოა და ცივილურია, მაგრამ არის საკითხები, რომელიც გულისხმობს გარკვეული ინფორმაციის გასვლა გამოსვლას, რისთვისაც აუცილებელი იყო ეს ვებ-გვერდი, მისი გარკვეული ლინკები.